Kutaisi poliția mozdrobă 7 noiembrie să activisteze და დაკავებულის განცხადებით მათ ჩამოართვეს ვიდეო კამერები დაუმტვრიეს მეხსიერების ბარათები და მობილური ტელეფონებიდან ყველა კონტაქტი წაუშალეს. 10-ვე აქტივისტი პოლიციიდან საქალაქო სასამართლოში გადაიყვანეს. 7 მათგანს 400 ლარიანი ჯარიმა დააკისრეს, ხოლო 3-ს მანჩარ ახვლედიას, ირაკლი დუნდუასა და ირაკლი ჩანტლაძეს 3-დან 5 დღემდე პატიმრობა მიუსაჯეს. აქტივისტების მხარდასაჭერად გვიან ღამით ქუთაისში ჩავიდა სამოქალაქო ფრონტის ლიდერი ჯაბა ჯიშკარიანი 26 მაისს გელათის მონასტრო კომპლექსში მოძრაობის აქტივისტები აქციის გამართვას გეგმავდნენ. Გაურკვეველი ადამიანის ჯგუფი სამი მანქანით დაგვედევნენ უკან. Შემდეგ პატრულმა გაგვეჩერა, ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე გადმოყარეს მანქანიდან. Პირადად მე მეჯაჯგურებოდა დაახლოებით 10-მდე პოლიციელი ბიჭი. Დაინახეთ, რომ დალოჯებებიც მაქვს, იმიტომ რომ გადმომაგდეს ფაქტიურად მანქანიდან. Საქართველოს ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ გამოავლინა თავის შესრულება ჩვენ და მე საზოგადოებისადმი, როდესაც ჩვენ 10-მდე ახალგაზრდა დავაკავა არასამართლებრივი გზით. Ეს იყო სრულიად არაადეკვატური დაკავება ჩვენი მხრიდან და აქედან გამომდინარე ვიმეორებთ, რომ ჩვენ არ გავჩერდებით, არ დავნებდებით და ვებრძოლებით სამართლიანობისთვის და უსამართლობისათვის. Ჩვენ მოუწოდებთ პროკურატურას, რომ აუცილებლად აღიძრას მომხდართან დაკავშირებით საქმე. Ჩვენ აუცილებლად შევიტანთ ამ მომხდართან დაკავშირებით როგორც ადმინისტრაციულ გასაჩივრებას ამ 400 ლარიანი ჯარიმებთან დაკავშირებით, ასევე ამ სისხლის სამართლის დანაშაულთან დაკავშირებით, კერძოდ კამერების და მანქანების ჩამორთმევასთან დაკავშირებით.